გამარჯობა, თამაზ იმნაიშვილი, სამხედრო დაზვერვის თადარიგის ოფიცერი, პოლკოვნიკი გახლავთ ჩვენთან ერთად დღეს და ცხადია, ჩვენი წინასაუბრიდან გამომდინარე განვაგრძობთ ჩვენ დღეს მსჯელობას. განსაკუთრებით წუხანდელის შემდეგ რა განახლებებიც მოხდა ამერიკის პოლიტიკაში, უფრო სწორედ რა მანიშნებლებიც არის, ასე ვთქვათ, მადის ამღვრელები ამ მიმართულებით. რა შეიცვალა ბატონო თამაზ, რაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რა კონფიგურაცია, ასე ვთქვათ, გამოიკვეთა? მოგესალმებით გიორგი. მე ერთი ასე უნდა დავიწყო, რომ რაც ჩვენ წინა ინტერვიუ გვქონდა, რაზეც ვილაპარაკეთ, ის ალგორითმი აღმოჩნდა აბსოლუტურად სწორი და უბრალოდ მე ნამდვილად არ მეგონა ასეთ დაჩქარებული ტემპებით და ფორსირებულად მოხდებოდა თუ არა. საუბარია შავი ზღვის შიდა წყლებად გადაქცევის პროექტზე, რომელიც მე ვისაუბრე და ვთქვი, რომ დასავლეთ საქართველოში პროტესტი გადაწყდება დასავლური ღირებულებების გამარჯვებით მეთქი. ნახეთ რა მოხდა გუშინდელი, ნუ ესეთი სეტყვასავით წამოსული ამერიკიდან და არა მარტო ვილსონიდან, სხვებიდანაც წამოსული ბიძინასთან მუქარა თან ისეთი ხაზგასმით მუქარა, რომ ვერც კი წარმოიდგენ ისეთი რაღაცეების გაკეთება შეგვიძლია. ეს პირდაპირ მიანიშნებს, რომ ფორსირებულად ხდება პროცესების განვითარება. თან მესამე განცხადება ეს იყო, რომ ანაკლიის პორტზე ყურადღების გამახვილება. მე წინა ინტერვიუში ვთქვი, რომ ანაკლიის პორტი ეს უნდა იყოს საბოლოო წერტილი, ასე ვთქვათ, წერტილის დასმა აი ამ პროექტში და სანქცირებული ჩინური კომპანიას რო გაუფორმეთ ხელშეკრულება და პროირანული და პრომოსკოვური ხელისუფლება ჩვენ ამას ვერ მივიღებთ და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. გასაგებია, რომ საუბარი არის ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის წევრების დასანქცირებაზე. რამდენადაც შემიძლია წარმოვიდგინო, როგორც მუშაობს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, სანამ ტრამპი შევა ოვალურ კაბინეტში, მანამდე ფინანსთა სამინისტროს გარკვეული გამოყოფილი ჯგუფი დაიწყებს კვლევა-ძიებას ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის წევრების და არა მარტო მისი, არამედ იმ დანარჩენი კიდე მაღალჩინოსნების, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ბევრ რამეზე, მათი ქონების მოძიება, სად რა დევს და სად რა აქვთ. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო ჯგუფები ყოველთვის არიან ძალიან მაღალ დონეზე მომზადებულები და ისინი ახერხებენ ამას ყოველთვის უმაღლეს დონეზე. ამის მერე დაიწყება უკვე იმ მაგნიცკის სიის მეორე ეტაპი, მესამე ეტაპი, მეოთხე ეტაპი და რაღაც. თავისთავად გასაგებია, რომ ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას ამ ამბების შემდგომ, აი ტრამპის იმედები ქონდათ და რაღაცა და იქ ვიღაც კიმბერლი, დამთავრებული აქვს ეს ყველაფერი, ეხლა არის განწირული სულისკვეთება და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. მე, ნუ რა ვიცი, ეხლა ვთვლი, რომ სრულიად ჭკუიდან გადასულები არ არიან და რუსულ ჯარს არ შემოიყვანენ აქ კადიროველებს ან და ვიღაცეებს. და საბოლოო ჯამში მაინც მოუწევთ დათმობა და ვფიქრობ, რომ ყველაზე გვიან მარტის თვეში მოხდება ახალი არჩევნები, არა რიგგარეშე, არამედ ახალი არჩევნები, ამის ხაზგასმა მინდა ვთქვა, ყველაზე გვიან მარტში. შეიძლება მოხდეს კიდევაც, რომ თებერვლის თვეში მოხდეს თავისი თანმდევი ტექნიკური ღონისძიებების ჩატარებით და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. როგორ განვითარდება მოვლენები? ხო, ბატონო თამაზ, გუშინდელი, ესე იგი, ვილსონის ტვიტების შემდეგ და არა მხოლოდ ვილსონი იყო ამ ტვიტების ავტორი, არამედ მას მოყვა კიდე ეს გავრცელდა ტალღასავით და დღესაც იქნება გარკვეული განცხადებები ამ თემაზე რა იცვლება და რა მონახაზი, ასე ვთქვათ, შეიქმნა ჩვენი წინა ინტერვიუს შემდეგ, ანუ კვლავ ძალაშია თუ არა შეერთებული შტატების და კრებსი და დასავლეთის მიერ ინტერესი შავი ზღვის რეგიონის და საქართველოსი? წინა ინტერვიუში, გიორგი, მე ვთქვი, რომ შავი ზღვის შიდა წყლებად გადაქცევის პროექტი არის დღესდღეობით უმთავრესი პროექტი, მეთქი, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ეს არის ცივილიზაციური ომი, დასავლეთისა და აღმოსავლური ცივილიზაციების ომი და შავი ზღვის. ასე ვთქვათ, შიდა წყლებად გადაქცევის პროექტი არის უმთავრესი. საქართველო აქვს არის პატარა გოლი, მაგრამ არის შეხვე და გუშინდელმა აი ამ სეტყვამ ტვიტებისა, რომელიც წამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, არა მარტო ვილსონის, არამედ სხვებისანაც კი, პირდაპირ ცალსახად აჩვენა, რომ ეს ნამდვილად ასეა. უბრალოდ მე ვერ წარმომედგინა, რომ ასეთი ფორსირებული სიჩქარით მოხდებოდა ყველაფერი ეს. რა შეიცვლება? შეიცვლება ყველა ვარიანტში, შეიცვლება ის, რომ ხელისუფლებას მოუწევს წამოსვლა კომპრომისზე, დათმობაზე და ყველაზე გვიან მარტის თვეში. შეიძლება ადრეც მოხდეს, მე არ ვიცი, მაგრამ ყველაზე გვიან მარტის თვეში, იმიტომ რომ ცაიტნოტია აქა, ყველას აქვს დროის ნაკლებობა, ყველა მხარეს. ხო და ჩატარდება არჩევნები, რა თქმა უნდა, უკვე ღიად შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რომ კოალიციური ხელისუფლება გაიმარჯვებს. როდესაც ჩამოყალიბდება ახალი პარლამენტი, ლეგიტიმური იქნება და ჩამოყალიბდება კოალიციური მთავრობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს იმ ახალ ხელისუფლებას შორის ფორსირებულად და იწყება ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ჩარჩო ხელშეკრულების ფორმატში, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის გაღრმავება. ჩვენ ეს ფორმატი გვაქვს, აგერ წლების უკან მიღებული და ის იძლევა საშუალებას რამდენადაც შეგიძლია გააღრმავო ეს ყველაფერი. ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ეს ინტერესი, რომ საქართველოს უბრალოდ სწორედ გეოგრაფიული ადგილმდებარეობას სამხრეთ კავკასიაში, სადაც საქართველოს სახელმწიფოა დღეს განფენილი, ის ადგილი იყოს უნდა მისი, ასე ვთქვათ, გავლენის სფერო. 34 წელიწადი, 33 წელიწადი ამას აკეთებს, დებს იმ თანხებს, ქმნის ინფრასტრუქტურას, არქიტექტურას და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. გამომდინარე იქიდან, რომ გამოწვევებისა და რისკების თვალსაზრისით მე არ გამოვრიცხავ, რომ ამავე ჩარჩო ხელშეკრულების საფუძველზე ამერიკელი ინსტრუქტორები, სამხედრო ინსტრუქტორები და არა მარტო სამხედრო ინსტრუქტორები საქართველოს უსაფრთხოების გაძლიერებით, ასე ვთქვათ, დაკავდნენ დახმარების სახით, ჩამოვიდნენ აქ, ეს იქნება დროებითი ბაზა თუ რა იქნება თუ როგორ იქნება, მაგრამ მე ჯერ ასე არ შემიძლია კონკრეტულად რაიმე ვთქვა, მაგრამ ეს იქნება აუცილებელი პირობა. ანუ თქვენი პროგნოზით იგივე აი წვრთნა და აღჭურვის და შემდეგ ესე იგი თავდაცვის ძალების გადამზადების ეს პროგრამები იქნება უფრო ფორსირებული. გაგრძელდება კი არა, დაჩქარდება ძალიან სერიოზულად და მასშტაბიც გაიზრდება. მასშტაბიც გაიზრდება, სადაც შეიარაღებულ ძალებს, აქ მარტო შეიარაღებულ ძალებზე არ არის, მაგრამ ეს იქნება წამყვანი ძალა, ეს არის საზღვრის დაცვა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, ეს არის საბაჟო და ეს არის ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. ფორსირებულად წავა ყველა ვარიანტში. იცოდეთ ერთი რაღაცა, როდესაც ტრამპი ამბობს, რომ მე უკრაინა რუსეთის ომი უნდა დავამთავრო, თქვენ წარმოიდგინეთ, რა შეიძლება მოხდეს თუ მიაღწევენ ამას. მოხდება ერთი რაღაც. რუსეთის ეკონომიკა, რომელიც მთლიანად სამხედრო მრეწველობაზეა ჩამოკიდებული, ჩამოიშლება, იმიტომ რომ სამხედრო მრეწველობა არ დაჭირდებათ. 600 000-ზე მეტი იარაღიანი კაცი, რომელმაც იომა, რომელმაც იცის რა არის სისხლი, იცის რა არის დაჭრა, სიკვდილი და რაღაცა რჩება უმუშევარი. მას ფულს აღარ გადაუხდიან. ეს არის უდიდესი მასა და არ შეუძლია რუსეთს სხვანაირად, მან უნდა იომოს და მას აქვს გაცხადებული ეს, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის სამხრეთ კავკასია. აქედან გამომდინარე, აქ უნდა იყოს ამერიკული შემადგენელი, რომ პუტინს აზრად არ უნდა მოუვიდეს, რომ შემიძლია აქ გამოვაგზავნო ვიღაცები და გავაგრძელო საბრძოლო მოქმედებები. აი ეს არის აქ მთავარი უსაფრთხოების ქუდი. ის კი არა, რომ აქ 100 000 ამერიკელი ჯარისკაცი დადგება, სულაც არ არის საჭირო. ამერიკული ბაზა თავისთავად ეს არის უსაფრთხოების ქუდი. დროებითი ბაზა იქნება, როგორი ბაზა, აქ ნატოს ბაზებზე არ მიდის საუბარი. და ამას კიდე რომ იცოდე, ჩემო გიორგი, აქვს სხვა დანიშნულებაც კიდე. რატომ დააკვირდები, რომ რუსეთს, ირანს, იმას რა ქვია, აზერბაიჯანს, თურქეთს ძალიან აქვს სურვილი, რომ ეს ხელისუფლება შეინარჩუნონ, რომელიც დღეს არის. გასაგებია ეს რატომაც ასე, ეს არის აღმოსავლური სამყარო, ეს არის ასე ვთქვათ, მთელევროკრატიული გაერთიანება და აი ამ ტიპის რეჟიმი, როგორიც არის დღესდღეობით საქართველოში, მის გვერდით ყოფნა მისთვის არის სასურველი და თან რა ხდება? თუ საქართველო წავიდა რუსული ქოლგის ქვეშ, მაშინ თურქეთ-რუსეთის ურთიერთობა იქნება უფრო მჭიდრო პირდაპირი საკომუნიკაციო ხაზი და თურქეთს გაცილებით მეტი კოზირი ექნება ხელში, რომ უკარ ნახოს მან, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისე ნატოს, ისე ევროკავშირს ძალიან ბევრი რამ. მას ხომ აქვს ეს იდეა, რომ ის ახალი სალაჰადინი უნდა იყოს და მუსულმანური სამყაროს ლიდერი და გლობალური მოთამაშე. აი ეს საქართველოს გადაკეტვა, აი ამ ტერიტორიის გადაკეტვა თურქეთის მომატებულ არარეალურ ამბიციებს, გაიგე, ილუზორულ ამბიციებს და იმას იზამს და დაამცრობს. ანუ ჩვენ ეხლა ვართ გარდამტეხ ეტაპზე და ველოდებით რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შემდეგ ნაბიჯებს უკვე შეერთებული და ნახე რა ხდება ანაკლის პორტთან დაკავშირებით, გუშინ რო ეს ტვიტი დაიწერა, ამას რა მოყვა, რომ ჯერ ითქვა, რომ თავდაცვის მინისტრის მოადგილედ ლოჯისტიკის საკითხებზეა ლაპარაკი, თავდაცვის მინისტრის მოადგილედ ინიშნება ის სენატორი, ინვესტორი, რომელსაც უნდა მიეღო მონაწილეობა და აეშენებინა უნდა ანაკლიის პორტი. და ტვიტში წერია, რომ თქვენ სანქცირებული ჩინური კომპანია, რომელიც სანქცირებულია, იმასთან მოაწერეთ ხელი და ამერიკელები გამოაგდეთ. თავისთავად, აი ამ კონტექსტში მიწოდება არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის ამ კონტექსტის მიწოდება ნიშნავს, რომ ანაკლიის პორტის მშენებლობა დაიწყება ფორსირებული რეჟიმით. მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩინელებს დაუთმონ წმინდა ტექნიკური, ანუ ლოჯისტიკური ისა საქმიანობა, იმიტომ რომ ამერიკულ-ჩინური ურთიერთობები სხვა სფეროა და სხვა სიმტყეა და სხვა თამაშები. დაუთმონ აშენება ოღონდ ნორმალურ კომპანიას. ააშენოს, ვთქვათ, როგორც ქვეკონტრაქტორმა. კი ბატონო, მაგაზე არ არის პრობლემა და შეიძლება აქ ჩინური წარუმადგენლობაც იყოს, ოღონდ არა ჩინური კარნახები და ჩინური პირობების კარნახი. მაგრამ რასაც პორტის მართვა ქვია, რასაც პორტის, ასე ვთქვათ, სტრატეგია ქვია და გროს სტრატეგია ქვია, ეს თავიდან ბოლომდე იქნება, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების. მე ვფიქრობ, რომ ეს აი ეს პოლიტიკური მომენტი დადგა დღეს. იცვლება, ეპოქალური ცვლილება ხდება და ხდება ძალიან, ძალიან ფორსირებულად მთელ დედამიწაზე. აქედან გამომდინარე, საქართველოს იმ ახალი ხელისუფლების მიერ დეკლარირებული პროდასავლური კურსი, იქნება, ასე ვთქვათ, სტიმული იმისათვის, რომ ევროკავშირმა ფორსირებულად დაიწყოს საქართველოსთან მუშაობა მისი გარკვეული ფორმით მის წევრად მისაღებად. მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ სრულყოფილი წევრი არ ვიყოთ, ვიყოთ ასოცირებული, ამის სახელების მოძებნა და, ასე ვთქვათ, ფორმატი ყოველთვის შეიძლება, მაგაზე არც არის ლაპარაკი. რაც შეეხება ნატოსთან ურთიერთობას, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება ეს ძალიან ისეთი პერსპექტივა არის, მაგრამ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები იძლევა იმ უსაფრთხოების კუთხს. ნატო ამ შემთხვევაში სახელია მხოლოდ. ჩვენ მჭირდება უსაფრთხოების ქოლგა, რომ დაცული ვიყოთ იმ აღმოსავლური, ასე ვთქვათ, რისკებისგან და გამოწვევებისგან და ქართულ-ამერიკული ჩარჩო ხელშეკრულება, სტრატეგიული ხელშეკრულება ამის საშუალებას ფორმატი თვითონ თავისუფლად იძლევა. შიგნით იმდენი რამეა, გაიგე, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ ეს ყველაფერი ჩადო ამაში. მე საერთოდ ვთვლი, რომ 2030 წლისათვის შეიცვლება ნატოს ფორმატის და კანონმდებლობას, ევროკავშირის ფორმატის და კანონმდებლობას და საბოლოო ჯამში გაეროც დაიწყებს ცვლილებას, იმიტომ რომ თანამედროვე და მომავალი რისკები და გამოწვევები დედამიწაზე იმდენად დიდია და იმდენად განსხვავებულია, რომ ვერც ერთი მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაცია, იგივე BRICS, იგივე ისეთე, იგივე სხვა ტიპის ორგანიზაციები ვერ პასუხობენ ამ გამოწვევებს. აი რაშია საქმე. ამიტომ შეიცვლება. ამიტომ ჩვენ მივდივართ, ასე ვთქვათ, ასეთი ფორსირებული გზით, მივდივართ კონკრეტული, ასე ვთქვათ, მიმართულებით. ეს არის საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობა, რაც გვაძლევს უპირველეს ყოვლისა უსაფრთხოების ქოლგას, ეს არის სტაბილურობა, ეს არის ინვესტიციები, ანაკლიის პორტის ინვესტიცია საოცარზე იქნება იმის შემდგომ ყველა ის, ასე ვთქვათ, პროექტები, რომელიც შეჩერებულია და იმაზე მეტი პროექტების დაფინანსება, რომელიც ჩადებული იყო თავის დროზე,. საქართველოში შემოვა, აი ეს იქნება ფორსირებული მეთოდით მუშაობა დასავლეთისა, რომ მან უნდა აი განსხვავება დასავლურ მიდგომასა და აღმოსავლურ მიდგომას შორის რა არის? დასავლეთი ამბობს, რომ მე მირჩევნია ქვეყანა იყოს ნორმალურად განვითარებული და მასთან ადვილია ჩემი ურთიერთობა, ერთნაირი ღირებულებები გაგვაჩნია, ერთნაირი საზოგადოება გვეყოლება და ასე აღმოსავლური მიმართულება, აღმოსავლური, ასე ვთქვათ, მიდგომა და პარადიგმა არის აბსოლუტურად სხვა, ავტორიტარული რეჟიმები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, იმაზეა, რა ქვია, სავარძელზე არის ჩამოკიდებული. აი ეს არის დასავლეთის და აღმოსავლეთის მიდგომა. საქართველოს აქვს გუშინდელიდან გამომდინარე ეს ალგორითმი, მაშინაც გითხარ, ალგორითმი მუშაობს. ჯერჯერობით ალგორითმები არის ძველი და არაფერი არ შეცვლილა. არ ვიცი რა იქნება 2050 წლის მერე, როდესაც კაცობრიობა ახალ ტექნოგენურ იმაზე, რა ქვია, საფეხურზე გადავა, მაგრამ დღესდღეობით ალგორითმები მუშაობენ ზუსტად. თუ ეს ალგორითმი იცი, შეგიძლია გათვალო რა მოხდება და როგორ მოხდება. კეთილი, მოვიდა დიახ. ხო, პოლიტიკური მომენტი დადგა და ჩვენ გვაქვს ამის საშუალება. და უნდა გამოვიყენოთ. თუ ვერ გამოვიყენებთ, საერთოდ დიდი, ძალიან, ძალიან დიდი ხნით ჩავიქნიოთ უნდა ხელი. კეთილი, კეთილი.